ეს ტერიტორია ზოგადად ძალიან საეჭო ვითარებაში აღმოჩნდა. აი ადამიანების ხშეთ, ვინც დღეს მესაკუთრეა, გარშემო საცხოვრებელი სახლები არის ოფიციალურად აღიარებული როგორც ავარიულ მდგომარეობაში მყოფი და აქ 12-14 სართულიანი შენობის მშენებლობა კიდევ უფრო დაამძიმებს ამ ადამიანების საცხოვრებელ გარემოს. ამიტომ რა თქმა უნდა თბილისის მერიამ გაცილებით მეტი ყურადღება უნდა მოისმინოს ამ ადამიანების პროტესტი, ბოლომდე ჩართოს ისინი პროცესში და უზრუნველყოს რომ ამ ადამიანის უფლებები იყოს დაცული. შენობა იყო სახელმწიფო საკუთრება 2014 წლის ნოემბრამდე დაახლოებით. რაც შეეხება საბავშვო ბაღს, მათ სახელმწიფოსგან იჯარით ჰქონდათ, ანუ სარგებლობაში ჰქონდათ გადაცემული შენობა, ხოლო მესაკუთრე იყო სახელმწიფო, ასე რომ ეს შენობა გასხვისდა 2014 წელს ახალი ხელისუფლების პირობებში.